აჰა, აბა. მორგი თამაში გვაქვს მეგობრებო. დღესაც ბევრნი ვართ. გაუმარჯოს. ნუ ხეპიშობთ. უზალა იცანე, ხო? რატო ყოველთვის ბოლო რატო ხარ შენ? ჩამო, ჩამო, მიხედავ, ჩამო, ბურთები. თემქაზე ვართ მოკლედ, მეგობრებო, თემქის სტადიონზე ვართ. ხო და აი ამას თუ მოუგეს, ხო? ჩვენ აქ ვითამაშეთ ერთხელ? კი. თუ მოუგეს კი არა, უნდა მოუგონ, ბიჭო, რაც გვექნა. ვითამაშეთ ბაღდატს მერაც ამხანაგურად ვითამაშეთ. აა. ეს ამათ ვითამაშეთ. აა, ესე იგი ჩვენზე დიდებს ეთამაშებ, დიდებს ეთამაშებით, ესე იგი. ეგ არ ვიცოდი, ახლა გავიგე. ამხანაგური თამაში ქონია ტურნირს გარეთ. მე ცოტა გიანობთ ინფორმაციებს. აბა შემოვარდით. რამე უნდა ვინმე ტიტლიკანა ხო არა ხართ, არ გადაგიღოთ. ჩვეულებრივ ჩვენ უნდა მეგე დასმა, უკან დასმა, ამოწევა, წართმევა. რაც ყველაზე მთავარია ბიჭებო. ჩვენ ბურთი რო გვიჭირავს და პასს მივცეთ ანრი, ხო? პასს რო მივცეთ, ამით არ რჩება ფეხბურთი, ხო? პასი მიეცი და რა კარგი პასი მივეცი, ხო? არა, დაკარგე, უნდა დავკარგე და არა, დავკარგე უნდა გამოვარდე მთელი ძალით, რომ ეხლა აბა გავაკეთებ ესე, დავიწყებთ ესე თავიდან. უკან ყოფა, თავისთავად, აგიმართე თოროს და ბარა შენ. ე როგორ ახურებენ მეკარეები ერთმანეთს. აბა რა, ბიჭო, აბა რა. ვისი მოსწავლეები ხართ, ბიჭებო? მასწავლებლის მოსწავლეები ხართ. აქეთ რა ხდება? აქეთ ჰელიკოპტერია, ფრენას სწავლობენ. აქეთ. აბა, რას აკეთებთ? ჯერჯერობით არაფერს. კაი. იქეთ. იქეთაც რაღაცეები ხდება. ესეც ასე მეგობრებო. შემდეგი თამაში გვაქვს თემქაზე, ვეთამაშებით ბომბარდირს. ეს არ არის სატურნირო თამაში, ეს არის ამხანაგური თამაში და ერთი წლით ჩვენზე უფროსებს ვეთამაშებით. ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება, ჩვენი ბავშვები წაიკითხავენ ეხა. თავიანთ სარიტუალო ლოცვასა, მამაო ჩვენოსა და გასცხებენ. შემართება აქვთ არაჩვეულებრივი განწყობა აღმატებული. თქვენი მორჩი და მონამორთილი. ასეთი მეწკავი მაქვს. ბექა და ცოტათი ქარია სიოვასაამური და მეც ჩემს პოზიციაზე გავმაგრდი. ჩვენს წინ არის ბატონი ბუზალი, დღეს დაგვემატა თავისი ინიციატივით. ბუზალას უკვე იცნობენ და ეგრევე ბუზალა დაბლოკეთო. ხო, მოკლედ ჯერჯერობით ბურთს ჩვენ ვაკონტროლებთ. ბუზალამ ოსტატურად აუბრუნდა, ჩააგდო ბარამა. სწორი იყო, ეს ჩაგდება საჭირო იყო. ვერ გავიგე რა ხდება, ორი ბურთი გვაქვს? თუ რა არის? აა, იქიდან გადმოვარდათ? ხო, ბუზალა, გავა დასარტყმელ პოზიციაზე. ძალიან რო არ შეეშალათ ხელი, გავიდო და არა უშავს. აჰა, კარგი იყო, არა. დაიკარგა, იმიტომ რომ ერთმანეთს ვერ გაუგეს. ანრი, ერთი შეხებით, მაგრამ ცალფეხზე იდგა და ეტყობა პოზიციურად ვერ მოიხერხა დარტყმა. всё, გააბრაზეს ბაჩო უკვე რა. უფ. რანაირები ხართ რა. აუტი, თუ რა მოხდა იქ? წაიქცა ვიღაც. გაათამაშეს მწრაფლ. შეგახსენებთ, წინა თამაში გამარჯვება მოვიპოვეთ თამაში 9-1. ვინც უყურეთ, დარწმუნებული ვარ ისიამოვნეთ ამ თამაშით. აჰა, შეტევაში გავიდნენ, დადუ. დადო მიყოჩაღა. დროულად დასტოვა თავისი კარი. თავის სამეფოში არავინ არ გააჭაჭანა. ო, დაცვაში ერთი და იგივე ადამიანი უშვებს შეცდომებს, ასე რომ ცოტა გამოსაფხიზლებელია. გამოსაფხიზლებელი. ერთი და იგივე ადამიანი უშვებს დაცვაში შეცდომას. შემაიტანა კოპალამ, ვინ არის აქ მარტოკა არის, ვინ არის? ოჰო, როგორი ეფექტური ჰაერში კვანძით. ბუზალა. ბუზალა დღეს პრესინგში ეყურებათ დაარტყი ბიჭო, არ უნდა, აი ეს ბურთის როდის უნდა ისწავლოთ ამ ბურთის მიღება დამუშავება, ბიჭო, აი მე საგოლე იყო რა. ო, აი ამანაც შეცდომა დაუშვა. ოჩაღ დადუ. პირველ ბურთზე მივიდნენ ბუზალამ თავით. მეგრელამ რა კარგად შეიტანა სივრცეში, რამ ხელაზე იჭიმება ეს ბავშვი, ნახე. რამ ხელაზე გაწელა ფეხი თავის სიგრძეს გადააჭარბა. იქ რაღაცა ვერ გაუგეს, ვიღაცა ჩამორჩა, იქ კოპალამაც გვერდიდან მისდევენ ბიჭები. ნუ გადავრჩით. პასი! ზედმეტი იყო, ერთი კაცი ბიჭო, ერთი კაცი. ახ, რა კარგად გააკეთა ბუზალამ ყველაფერი ბიჭო რა. განაერად, კოპალიანი ცოტა ძლიერად. ბარამიამ კარგად. კაია, გოლი უნდა მან. დაარტყით ბიჭო. ძალიან შორიდან შემიშვით რა, გასწავლით როგორ უნდა რა. კარგია კონტროლი საჯარიმოში, გოლი უნდა იყოს. ერთი კაცი. კაია, კარგად გავამწვავეთ. აუ, გააგიჟეს მოკლედ რა, გვერდიდან ტრიბუნებზე ხალხი ნახეთ რა დღეში არიან, ტაშს უკრავს ყველა. ოპა, კაია პირველი, კაია, კინაღამ გოლი. სულ შემთხვევით ექსპრომტად. დიდი ამბავია აწეული. მოკლედ ძალიან ისეთი დაძაბული ატმოსფეროა რა. კაია, კაი! ზემოთ ეთამაშეთ მაქსიმალურად. კარგი ხარ ბარამია, შეიძლება ქუცი ეს ვერ დაინახა უკნიდან. კარგია. ბუზალ, არა, ბუზალ, ეგრე არა. კაი, არა უშავს, კაია, კაი. კარგი ხარ ბუზალ, კაი, არა უშავს. მეგრელ ყოჩაღ, ანრი. კი, ნუ ძალიან ეტყობოდა რომ რაღაცა ვერ დაარტყავდა თითქოს. საყრდენად ფეხზე ვერ იყო კარგად დაყრდნობილი პოზიციურად. აჰა, ნახე რამდენი შანსი გაქვთ ბიჭო, დაამთავრეთ გოლით რა. კაია. რამდენი შანსი გვაქვს ბიჭო, რა იყო გოლი დაასრულეთ რა, აი ეს კუთხური უკვე გოლი უნდა იყოს. არ მაინტერესებს გოლი უნდა იყოს. აი აქედან გამოდი დადუ. კაი, მოგივიდა ბურთი, მაგრამ გამოდი ხოლმე. იარე, ცოტა იარე და აი ესე, კაია. ბუზა კარგად მიიღე შეგენაცვალე. წამოდი მარჯვნივ. აი, აქეთ. გაუყოლე, აი ეგრე. მიდი, არა, აუხტა ბურთი. მან თუ შენ ბურთი შეინარჩუნე, შენ ხარ მგელი. იარე, ცოტა ხანი იარე, ბარამია შეგელო სიარული. შეიძლება, გაისწორე. კაია. აი ეგ არის. დაიჭირა თუ არა თავის მომენტი. ბუზალ. მგელი ხარ. ოჩახ. ვახ, ვახ, ბოდიში მაპატია არ მედოდა. აი ეგ არის ბუზა, დავაი დაიჭირე შენი თამაში, მეგრელ ყოჩაღ, ანრი. გრები ხართ, 1-0. მერვე წუთი. აი ესე რა, არ უნდა ბევრი ფიქრი, მიიღო ერთი შეხებით, მეორე შეხება უკვე დარტყმაა. 1-0. დავწინაურდით. მეშვიდე წუთის მიწურულს 1-0-ია FCI-სანი იგებს. კაია, კაია, მაღალი ტემპი უჭირავთ ბავშვებს. მე მაპატიეთ გადაჭარბებული ემოციები, მაგრამ ნუ ეხა კომენტატორი ხარ, ძმაო, ეგრე არ არის ეხა აქ. ცოტა ისეთი უნდა იყო რა, რომ ტონუსში გყავდეს მაყურებელი. აი მაგალითად იმ აივანზე ვიღაცა დგას და ლუდს სვავს. მართლა კი არა ვიტყუებე. კოპალიანმა ანრის მიუვიდა, კარგად მიუვიდა. კარგად გავიდა, ნახე რა, კარგად გავიდა. ანრი ყოჩაღ, პასი! პასი და გოლია. ერთი ძლიერი უნდოდა, ბევრნი ხართ, გოლი უნდა გავიდეს. კიდე ბუზალა, გამოუშვი აქეთ. აი ეგრე, ყოჩაღ, გაისწორე. ხო, აქედან მაინც გოლი არ იქნებოდა ეს, მაგრამ დარტყმა კაი გადაწყვეტილება იყო. ჩაკეტილი იყო, რა ექნა, კაცო. კაია, კაი მეგრე, ყოჩაღ. ვერა, აი ესე უნდა. ჯარიმა, გააჩერეს, პატკატით გააჩერეს. შეტევა ჩაუშალეს ბიჭებს. მე კარეზე ადით ე. პირველზე. კარგია, ირო, აი მე წავი უკვე და გამავიდა, ზუგს უკან მიეცი. კაი, კაი, გამოვიდა, დაივიწყა ეგ ისა, მდგომარეობა, არ უნდა ასკინკილები და ამბები ეხა. მაგაში დრო იკარგება და არც არავის არ შეეცოდები, გააგრძელებენ თამაშს. კარგია, მოკლედ იქეთა ფლანკია, აქტიური ძალიან აქ. არა, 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 არა. ეს უკვე გოლზე იყო რა. გოლზე იყო ორიენტირებული და არა თამაშის გამწვავებაზე. ნუ კი, რა თქმა უნდა, გოლზე უნდა იყო ორიენტირებული, მაგრამ სხვა რამე შეიძლებოდა. თავდაჯერებულად, თავდაჯერებულად. 1-0 მერვე წუთზე. მეშვიდე წუთის მიწურულს, ხო? ნუ მერვე წუთზე დავწინაურდით. ვერ გავიგე, ბაჩო რა შეიძლება. ა, მსაჯია? ბაჩო მსაჯია? კარგია, კარგია. აა, თითქოს აი წამის მიასედი როგორ ყველაფერს წყვეტს. ბოლომდე. ყოჩაღ, ყოჩაღ, აი ორი კაცი, ერთი. ახ, კარგად. კარგად მიიღო. არ იცი სილომ რა ქნას, არ იცის რა ქნას. ვერ ხვდება. დავკარგეთ, დავკარგეთ. შემოიტანეს, იქვე გაათამაშეს საჯარიმოში, ესე გადაწყვიტეს. აი ესე, მაღალი პრესინგი, აბა რა, აბა რა. დაუტოვე, დაუტოვე! ვახ, შეგენაცვალე. რა გააკეთა? არა, არა, ანრი, ესე უკან რატო იხევ ბურთისგან, ბიჭო, ბურთი შენსკენ მიდის, შენ უკან მიდიხარ, აი ეს ძალიან ელემენტარული შეცდომები, მეკარე კარგად იდგა კუთხესთან. თავის კუთხეს სწორად ფარავდა. კიდე დაარტყა. კაი ბიჭები, კაი ბიჭები, აი ესე აქტიურად, მაღალი შტურმით. ყველას გადაცდა და სწრაფად ჩამოვიდა. აქ ზედა სართულზე მაღლები ყვანან ბომბარდირს. კიდე ელოდება, კიდე ელოდება. ალექს გაიხსენე. აჰა, შეიძლება აქ. ისთან მივიდა ანრი ისევ. აჰა, ნუ დააგდეთ ტემპი ბიჭო, თქვენია ეს თამაში. ბარამია. ბარამია, გაეხსენი უკან აიწიე ბიჭო. ოდნავ აი всё, აი ალექს, ჩადი, უკან მიეხმარე. სწრაფად ამოიტანე, სწრაფად! სწრაფად! კაი, არა უშავს, არა უშავს. ჩააგდე ნიკოლაიშვილი. დათოთ ჩაერთო თამაშში. აბა როგორია მარტო მე რო ვერთობი ხოლმე, კაი არის. ბუზალა აწუხებს, არ მისცეს. ოუ, კუთხური. დაცვამ გამოატანა. ოჩახ კოპალიანი ჩაიწიო უცბად. კაი ბიჭი, კოპალიანი პოზიციურად სწორად არის ამოწეული. კოპალა მაგარი გვყავს. ძალიან წვრილი შეცდომები აქვს ხოლმე, მაგრამ არა უშავს, მაგებსაც დახოწავს. ესეა. გადავაგდეთ ბურთი. ბოდიში მეგობრებო. მანამე გადავინაცვლე ცოტა პოზიცია შევიცვალე კუთხე. გადააგდე მაღალი, აი ესე. მეგრელ შენზეა მეგრელ, მიაწექი ბოლომდე. ანრი, სივრცეში არა, მაქსი შორეზე უკან. აი, ნახე რა კარგად მოტრიალა, ყოჩა. ყოჩახ! აი ესე, ბიჭო, რა სწრაფად გაძვრა, შურდულ. კომლა, მეგრელა! აა. არ მისცეს საშუალება. ო, რამ ხელაზე ამოიტანა დადუ. შეგენაც. არა, არ მიშლი, არა. არა, არ მიშლი, დადუ თქვი, დათო არ მithქვია. სპექტაკულარ რო იტყვიან, სანახაობრივი თამაში გვაქვს მეგობრებო. კაი დინამიკაა, კაი დინამიკაა. ოუ, აი ესე, კაია, კაია. პირველი კუთხურია ხო გონი ჩვენ კართან? ხო, სუდი ახლა, ბიჭო, რო უყურებენ ვიდეოს, არ იტყვიან კიდე. ნუ გაუშვე ანრი, მაგრამ რა იცოდა პრინციპში, ოპაც. გაყოლე, ესე. იარე, სწრაფად იარე ანრი. კაი ხარ ბუზალ. აი ეს არა, არა, ეტყობოდა რომ თავთან აუწევდა. გაიხსენი ბარამია. კაია, კაი, მიზდიე, მიზდიე. გაყევი სივრცეში. всё, გოლი უნდა იყოს. ახ. კარიდან გარეთ რატო გამოგაქვთ ეს ბურთი კაცო? აჰა, კიდევ ერთი შეტევა გაგვიფუჭდა, არა უშავს. კარგი ხართ, კარგი, ყველა. გამწვავებაზე ყველა კარგად არის. კარგად მიიღო ბარამია. აჰა, აჰა, წავიდა. გაყევი კომლა, გაეხსენი თან. ბევრია, ბევრია, გაუგორე. კაია, კაია, გავყოლე, აი ესე. კაი ბიჭი, კაი ბიჭი, აი ეს არის გორაობა, კიდე გააყოლე, ყოჩახ კომლა. აბა რა, ვინ არის? ერთი კაცი! ერთი კაცი. აუ, ჩემი მიკროფონი ძალიან გრძნობი არია და ალაგ-ალაგ ყვილირები იქნება მეგობრებო და. ვაჩეს გადაახტა, მეთქი ბუზალასთან მივიდა. დაარტყი. აა, ძლივს მოახერხა, ძლივს კაია, კაია. გავათამაშეთ. ისევ ბუზალა, ისევ გავათამაშეთ, დაარტყი. არა, მარცხენა არის ეს და ვერ დაარტყა, კომლა მიიღე. თუ არა, ის არის კაცო, ილო არის შემეშალა. აჰა, ჩვენი ქომაქთა გუნდი გააქტიურდა. კარგია, მეგრელა მისა მიიღო. აა, მე მგონი შპაგატში ჩააჯინეს, შპაგატში. სწორია, სწორია, ჯარიმა იყო, ჯარიმა იყო. ფეხი გაუწია. ფეხი გაუწია, სწორი იყო. კაი ხარ ბუზალ. შედი ბუზა, შენით უნდა შეხვიდე. აი ესე სწორი გადაწყვეტილება. კიდე პოზიციაზე გადი და გაჭიმე, ბევრი იყო. აიტანე. არა, კოპალ, არა, არა. რა თუნდა ამდენი, არ უნდა ამდენი ფილოსოფოსობა. ბევრი იყო კოპალ, ბევრი. ეგ უკვე შეცდომა იყო, არა. ოჩაღ დადუ! რა გააკეთა? გეგონება ძალით გააკეთა. მიდი, გაიხსენით ერთმანეთს. არა ბიჭო, ესეთი უპრაგონო, უმისამართო ჩაწოდებები რა არის, კაცო. ყოჩა! შეგენაცვალე დადუ, აი ეგრე. გელი ხარ დადუ? მოვიტანეთ, ვერ მიიღო ანრი, დავკარგეთ თუ ვერა? ოთხოვე! არა, არ დაგვეკარგა. ბუზალა. ბუზალა თვითონ ივლის აშკარად, კი. ერთი აუ! ყოჩა! აბა რა, ბიჭო! გელი ხარ კომლა? ბრავო! აი ესე რა, ერთი კაცი მეკარესთან პოზიციურად ბუზალ. ორი შაურმა. შენი შექმნილია. 2-0 მე-19 წუთის მიწურულს და სავარაუდოდ პირველი ტაიმის მიწურულსაც. მთავარია ეს დინამიკა შევინარჩუნოთ და კიდე დავამატოთ რამოდენიმე გოლი. ეს ვინ იბრძვის იქ ესე? კაია, კაი. ბიჭო, მაგარი უცბად პოზიციონირებს, აი უცბად. კაი ხარ ბუზალ, გოლია ეს. ხო ვთქვი? ბუზალ რა გინდა, ვალები უნდა ამაღებინო ბიჭო? ჯიგარი ხარ ბუზალ. აი ესე რა, 3-0. ხო? იუთუბერი რო არისო, იმის გუნდი არისო და სუსტები არიან. გამოცდება, მე ვუთხარ სტადიონზე. ვინ თქვა ეგ? ზემოდან? ჩემი YouTube-ის გუნდი, აგე, თუ არიან სუსტები, არ არიან გლები. 3-0 და ვფიქრობ, პირველი ტაიმი დასასრულ. მოგებისთვის კი არ ვამბობ, სწორი ფეხბურთი მინდა. არა, რა გვინდა მოგება არა კიდე ის. აბა რა, ყველაფერს აღწერე. არა გათხრა დავამთავრე ჯერ. კაი ხარ ბუზალ, კაი. აი ბიჭო რა უნდა შეხვიდე გამა არის ეს ბიჭო. მესმის ბაჩო შენი, მესმის, მაგრამ მთავარი მაინც შედეგია, ხო იცი? ოჰო, ეს რა იყო? გაჭიმე! ბიჭებო, უკან, ბარამია, უკან სივრცე აკონტროლე, არავინ აღარ დარჩება უკან, უცბად რო ჩამოვიდნენ. აი ამას გეუბნები. კაი ბიჭი ხარ. მაგას თუ ფეხბურთი ქვია, მე თავს მოვიჭრი ძილში რა. ვინ არის პირველი? ნუ ტრენერი უკმაყოფილო უნდა იყოს, აბა ეხლა სხვანაირად არ შეიძლება. ყოჩა! არ ვიცი მიწვდა თუ არა დადუ, მაგრამ ძელმა გადაგვარჩინა. დღეს სპორტული იღბალი ჩვენ მხარეს არის. სპორტული იღბალი ჩვენს მხარეს არის დღეს, მეგობრებო, ჩვენს მხარეს. ესეც ხდება ხოლმე. მაგრამ ხშირად ჩვენსკენ არ არის ხოლმე, ესე რომ ბიჭებო, ნუ მოდუნდით, მე კაი ისა, დაცვა! აი ესე ამოიტანე. ბიჭო, ვაჩე, ისე მაინც შეუშალე ხელი, ბიჭო, რა არის ეს? ჩაუგდე, ბუზალ, შენია ეს. მოთხოვე, მოთხოვე, ბიჭო. ისთან მივიდა, ეგრევე ბიჭო, ანრი რატო აკეთებ ამას, ბიჭო? წინ შეხვდი ბურთს, წინ შეხვდი, ეს უკან გაწევა რა. დედა დევიხჩო. ბაჩო, მე მგონი დამთავრდა პირველი ტაიმი, ბაჩო. გამოაქვე. აი, მოვიდა უკვე. ბაჩო, წამზომს დახედე ბიჭო. საათს დახედე, საათს. ბაკრატელა. კაი ხარ, მიდი, შენია, შენია. არა, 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 მეკარე! იმანაც როგორ დატოვა? არა, შვილო, არა. დამთავრდა პირველი ტაიმი. არა, იმანაც არასწორად დატოვა, ბიჭო, ძალიან ძალიან ახლოს იყო მეკარესთან ბურთი. პირველი ტაიმი დავამთავრეთ 3-0, ჩემო ძმაო. ა მაგრად ისე. აბა ვინ შევიდა? ოხ. აუცნობრი გადაწყვეტილება მიიღო. ხო, პირდაპირ კარში დაურტყეს ციყოს. აი ბუზალა იქნება ჩემი დამხმარე დღეს. კომენტატორი, თუ რამე გამომრჩება, შემახსენებს. ხო, მეორე ტაიმს თითქოს ჩემი შეფასებით მეორე ტაიმში ძალიან აქტიურად შეუბერეს. ციყვის პირველი სევები და ერთი შაურმა გამოიმუშავა. <laughs> მოკლედ ხუთი შაურმაა გამომუშავებული, დადუს სეივი, სამი გოლი და ციყვის სეივი. 50 ლარი გამძვრა უკვე. აუხდა წინ. ბიჭო, რა ხდება? მეორე ტაიმი რანაირად დაიწყეს. ხო, ძალიან ისე დაიწყეს მეორე ტაიმი. შეეტყო რომ ხო არ გადაახალისეს ვინმე, ხო არ დაიმატეს ან რამე ან რომე. აა, იმათმა არა. ხო, მეორე ტაიმში ციყვის უფრო მეტი საქმე აქვს ხოლმე. რატომღაც სულ ესე ხდება, მეკარეები უფრო იტვირთებიან ხოლმე. ბიჭო, რა ხდება? ძალიან აქტიურად გვიტევენ. ჰა, ბიჭები დავლაგდით ჩვენი თამაში. მოვი, რა ხდება? კუთხურია ისევ? ბიჭებო, კაცი კაცზე მანდ რო დგახართ ეს კუჭკა შეგროვილი. ნუ მაღლები რო არიან, ეს უპირატესობაა თავს. ნუ ზედა სართულებზე ყოველთვის დაგვასწრებენ ესე. ეს რა იყო ბიჭო, აი მან ბურთის დაკარგვა. მე რა ნელი ხარ? გავიდა გაერთები მერე. გადადი, იაცი უკვე. აი, გადი, გადი. აქეთ! ტომლო! კაი, კაია. არა, ბიჭო. კაია. ერთი კაცი ბიჭო, მეკარესთან. რა თქვენი შენი რომ გადაუშვა? ვისია? ამათია, ამათი, ხო. გააჩერე, გააჩერე. არ მერე უნდა დამიძახო ბავშვები. იგი დგას კაცი როგორ შეიძლება მაგა მაგაზე რო არ მომეშალო რო უნდა ჩაუდი. თუ გვიტევენ? ხო, მე როგორც ვატყობ, მეგობრებო, მეორე ტაიმში შეტევას ბევრს ნახავთ ჩვენი კარის მიმართულებით, იმიტომ რომ შეეტყო თამაშს სხვა უდარით შემოვიდნენ ბიჭები, ბომბარდირის ბიჭები. შეიძლება აი ეგრე შეგენაცვალე. როგორი დაარტყა რა უდარდელი? ყოჩაღ ანრი, ჯიგარი ხარ. აი ესე მიდი რა, ბურთთან ხედავ სხვანაირად ხდება. ნუ ელოდები, ნუ ელოდები. ხო არა, აი ანრი ყველაფერს კარგად აკეთებს. მეგრე! ყველაფერს კარგად აკეთებს. ანრი, ესე ბურთთან მივარდი რა. ქულ ბეიბი ხარ, გუდ ბოი. ნუ ელოდები ბურთს, გავარდი. ხო ხედავ ეგრევე გოლი. 4-0, იმიტომ რომ არ იყო ხა ისეთი. დაარბა. აუნერვიულებელი ისეთიუდარდელი პასი მიუვიდა და ხო, რა კარგა იყო რომ მარჯვენაზე ხო, მე მარჯვენაზე რომ მიცოდა აცილებდა. მე გრელა მემანა გამოუთალა გოლი რა, რასაც პასი პირდაპირ გაიყვანა და დარტყმა გაიყო მარტო მაგის. ხო, აუ მეკარე წევს მა. ეგ ჯიგარია. ჯიგარია. აჰა. ო რა კარგად იყო ჩაფიქრებული შეიგენაცვალე. ნახე რა პასი გააკეთა რა ტექნიკური. ეს ამხელა კაცი შემოიყვანეს, მე გადავაბერ. პირველ ტაიმშიც იყო? ბიჭო, მე აი ამ პატარა ტელეფონში რო ვიყურები, კი ვერ აი როგორია აბა? აი აქ უყურო. ხო ძნელია მარტო აქ ცქერა და იცი რამდენი რამე გამორჩება ხოლმე? სტადიონზე რა ხდება, ბევრ რამეს ვერ ვაფიქსირებ. ო, ამის დაეწია. კარგია, მოკლედ მთლიანობაში თამაშის 30 წუთი იწურება და 4-0 გვაქვს. მიდი, დაიბნევიან მანდ, გადააგდებს ის. აუ, აუ, აუ. უცბად, ჩამოვიწიეთ. კაი ხარ მოსე, კაი ხარ. ადეკვატური ჭირდება გვაქვს. საყვარელი საკეთებ. გაიყვანა! მეგრე ლიარე. მოვიდა! უკან, აი ესე. ანრი გყავს აქეთა ფლანგზე. ბრავო მეგრე, ბრავო. ჭვინტი დაარტყი, ჭვინტი. მიდი ანრი. კაია, ანრი. მეგრე უკან, აი ესე, სწორი ეს, სწორი. იმენა. ტექნიკალა ბიჭო. მოსე, მოვიდა! აი, ნუ აი არ იცოდა რა ექნა რა, არ იცოდა რა ექნა და გააკეთა უაზრობა. აუ ბიჭო, თავზე რა თამაში. ბიჭო, აბა ზედა სართულს ყოველთვის დაგვასწრებენ, ბუზა რა მხელები არიან, ნახე. არ დაგაუწესო, ერთი წლით უფროსებს ეთამაშები, ძმა. რა მერე რა? რა 4-0-ია მე. ნახე, მე რა პასი გააკეთა? აა, მეგრე, ეს არ გეპატიება. მოსე რა ამას შეჭამ? აა. გეუნე კლა. ხუკო, რა სიტყვი, როგორ მოგწონს ჩვენი თამაში, ძმა? კაია. კაია? უფრო მაგრები გავხდებით, ჯერ სადა ხარ? კარში წავა ეს ბურთი. კარში ვერ წავა. ხო გითხრა. ჩემი. არა, ბაც იყვი პოზიციურად სწორად იყო, რო ჩაშობულიყო, მიწვდებოდა, კი. მეგრელა! მეგრელა! გაცდით. წადი, იარე. კუთხური მოვიპოვეთ. ჩვენი პირველი კუთხურია? კუთხური არ ქონია, ხო ჯერ? არა, მეორე ტაიმში ვამბობ. წინ პირველ ტაიმში ქონდა? შენ არ მოვაწოდე ბიჭო, რა გჭირს? აწოდეს ანრი. ერთი კაცი ბიჭო, აი ბუზალ ჩემ ვიდეოებს ხო სულ მაგას ვამბობ. ერთი კაცი ბიჭო, დაერჭეთ ერთი კაცი გამუდმებით. ანუ ჩამო. გამოხდი. ბიჭებო! კიდე. კობავია. რაღაცა მე მგონი ამ რომელიღაც პოზიციაზე ყავ შეყვანილი, ხო? კაი გახურებული თამაშია მეგობრებო, სანახაობრივი თამაში ნამდვილად არის. აუტი. მოდი ბუზა! მერე! ისა ლუკა მოემზადე! აი ბიჭი, აი ბიჭი. ანრი იარე ჯერ, არ გინდა რატო ჩქარობ ბიჭო? რა ერთი კაცი. აა. კაი იყო! კაი იყო ბარამ, კაი იყო. რა ჯანდაბა მჭირს რა. ე ბაჩო გაუჭიმე მარცხენა. ეს არის ხალხის მკბელი. შეტენი და კარები. ვაჩა მოატყუე! ბევრია ეგეთ რამეებს ბიჭო, ნუ რისკავთ, ესე რო გაპრესინგებენ, კაცო, რეებს შვებით, ტო. კაი კომბინაცია. კაი. რატო დაარტყი ბიჭო? კიდე კუთხური. არ უნდა დაარტყო. მოკლედ შეგახსენებთ ჩვენო გულშემატკივრებო და საერთოდ ფეხბურთის გულშემატკივრებო, რომ ეს არის ამხანაგური თამაში, ტურნირის გარეთ თამაში და ვეთამაშებით ერთი წლით ჩვენზე უფროსებს. ეგრე! <laughs> შეგენაცვალე. კოპლიანია ძმა. 5-0. კოპლიანი ხარ, კო? კოპალიანი მგელი ხარ. მე და ვიცი. ქართველ ყველა გოლში არის რაღაცა რა. 5-0 მეგობრებო, მეათე წუთი იწურება. მერე თამაშის ბოლოს, თამაში რო დამთავრდება, ბოლოს ერთ ორ სიტყვას ვიტყვი, რაღაცა ცოტა ისეც რა, ბუზალ რა. რაღაცა მაქვს სათქმელი მერე მთლიანად. მაგას თამაშის ბოლოს ვიტყვი, ჯერ დავრწმუნდეთ რომ. კაია, ცუდია, საშუალოა. კარგი რა. ისეთია რა. ჯერ დასრულდეს თამაში, ნახოთ რა იქნება. იმედია კაი რაღაცაა. შეიძლება დარტყმა და უნდა დაგერტყა კიდეც, აბა რა. კაია, კაი. ო, ჭანჭლიკებით მიიღო. ჭანჭლიკი. კაი, აქ შეიძლება მეტი ხართ უპირატესობის შექმნა შეგიძლიათ, ბიჭო, სამნი ხართ რა, გაატარეს ჯიგრულად. აქეთა, მოსე! მოსე! გზია ბოლომდე, ბოლომდე. აი ეგრე. მეგრე! არა, გადა მიდი გადააგდებინე. აუძე გაატანინე, აი ესე ჯიგარი ხარ. მანა. ნიკო, მალე ნიკო დაუგდე. ანამ დავასრულე, რისი თქმაც მინდოდა, ის მოხდა, რისი თქმაც მინდოდა. იარე მეგრელი, იარე. ანრი გაიხსენი ფლანგზე გადადი. ეს ვინ შევიდა? რამ ხელაზე შეიჭერი კოპა? თავი დაახვედრა. ახ, მოსიძე, როგორ გვანერვიულებ? აუ, არ დავაცე. პირველი. ბიჭო, მიგეღო მარტო. იმენა მოსიძე. ოპა, აპა! აუ რა. ბიჭო, ეგ არ უნდა დააგდოს ეს. მოაწოდეს, სწრაფად მოაწოდეს. მოსე მე აუ. უაწრე გააკეთა. მოსიძე! ჯარიმა ჩვენ საჯარიმოში, რანაირად თქვი. დაეუფლა ციყვენცულა მარტივად, რა კარგად შეგენაცვალე რა მორტყმა. მიდი, მიდი, მიიღე მეგრელ, ირბინე, გაიყვანე აი ესე. გოლია. ოხ, რა კარგად დაუბლოკა. ძალიან ისეთი მუხტია სათამაშო. მოსე მივარდი. არ გაგცდეს. აუ მზე, სად გადავიდე? ხა მე იქით უნდა გადავიდე? ფაულ, მას. რა ფაული? კიდე გოლი ეჭირა. დაიცე, ბუზა რამეს უნდა დაიმატო. ეს მიჭერა. ეს მიჭერა. მე-14 წუთია მეგობრებო, მეორე ტაიმის. მოდი ვინმე, მოდი. მარი დაისვენე. ავიგე. ვინ შევიდა? ვინ შევიდა? აი ეს. ჰა. წინიდან ჩაუდექი, არაფერი, წამოდექი უცბად. ერთი კაცით ნაკლები არ გვაწმობს. ბიჭო,. აი იქ ბურთი ვერ მიგი. ანდრი, კაი ბიჭი ხარ, ბურთთან როგორც კი მივარდი ხო ხედავ ეგრევე გოლია. ნუ ელოდები ხოლმე, ნუ რო შენთან მოვიდეს. არა იაპონური. ბიჭებო, ბევრნი ხართ, კაცი კაცზე. ორი კაცი. აიტანე. ძმა, ბაჩოკი დაეხვეტრებინა. იარე, მეგრე გადაუგდე. აჰა. შუაშია მასწავლებელი. არაფერი, არაფერი. იარე, იარე. მეტე ლუკა! ბიჭო, მერე რა, რა იყო? მერე რა ბიჭო. რა, რა მიგითვნა? რა. აუ ბიჭო, მერე რა, 11-იანი იქნება, მერე რა, რა მეგითვნა? რა მართლა ჯობდა მეორე ტაიმი პირველ ტაიმს? მართლა ჯობდა პირველ ტაიმს მეორე ტაიმი? ჯობს? რა ვიცი, ჩემთვის სხვა მე სხვა მეებით ვაფასებ ეხა. თამაშს იგებთ 3-0 დაამთავრეთ ეხა და რა გითხრათ? ჩემი თანაბარია. იმიტომ რომ მეორე ტაიმშიც არის შეცდომები და პირველშიც იყო. ნუ მთლიანობაში ჯერჯერობით ჩვენ ვაკონტროლებთ თამაშს და კარგად ვაკონტროლებთ. ხო, ზოგი ვიღაცა არ შესული. ისე? რა რა მოუვიდე? გოლი გაქონდა რა და ფეხი აუსრიალა. რა, რაიმე უჩინარმა ძალამ გავამასკნა? საღოლ კოპლ გამომრჩა. აი ესე გავერთობ. პასი! ბიჭო შენ ისე ხარ? ბიჭო, აბა რა, ძმა უნდა გააკეთო, ტრიალებს ხუთი წრე. კი, მოსიძე რა. იმენე მოსიძეები ხარ ჩემ ხოპალა. კაი, კაი. რა არის ეს ერთმანეთის ხსენება რა? რა, ვინ მეძმაგრები ხართ ან ერთი ან მეორე? დავაი 30 აჯიმანია დროზე. გავაკეთო? არ მინდა შეიძლება დაგიძახო შეგიყვანოს მერე მე უნდა დამბრალდეს დაღალა ბავშვებიო გამანებეთ. გოლია! შეისწავლე და გალიჯე შენ გალიჯე. დავატაკე. გლიჯე თან. ეს დაკარგავს ეხლა. ჩვენ მოხვდა იმათი არა იმათი. მოხვდა და ჩვენც მოხვდა და იმათი და არ უნდა ილაპარაკო. მოკლედ კაი მაგარი ქაოსური თამაში წავიდა ზედა ხურას ვარიანტში. დავაი ბარა! ბარამ პირველი. აი ბიჭი ხარ, აი. მიდი, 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 შეავიწროვეთ, აი ეგრე. ლუკა კაი ბავშვია. აა, დედა ბლანკი, მაშე ამაზე გადმო! მასიძე! მასე! ბიჭო, კაპელა უნდა იყო, შენ ამაზე გადმო. თამაშე მასიძე, ითამაშე ნუ. ნუ ველაპარაკები, ძმა, დარჩება კაცი, არ გავტენი რომ ეს ვაიმე მოსიძე! ძალით იჩალიჩებთ შვილო გოლს, რა გინდათ, ხო ხედავთ რომ კარგად უბერავთ, გენაცვალე. აა ლუკა ნუ მატა! მე ვეკუთვნი. ჩემ საათში მე ვაპაუზებ და მე-19 წუთი მთავრდება. 25 წუთი არ ყავა, მალე. რა მჭირს ბიჭო რა, მაგრამ ვახვალ. არ დაიძახდნენ ისინი, რომ ჩვენ ისეთი მეკარე გვყავს, გოლი არ გავალო. ხშირ აი ზოგადად ამ სპორტს და ნებისმიერ საქმეს ბევრი ლაპარაკი არ უყვარს ძმაო. შენი მაგარი ბიჭობა შენ საქმეში უნდა ხელი. კაი, თქვენია, თქვენი, არა ხელზე მოხვდა რა. აა, იმენა, მეკარეობა დაიწყო. ყოჩაღ! ბრავო! კიდე გავიგე. აბა მოდი. მეტე ლუკა! დავაი დათო! საგოლეა! აი, დათუნა მარტო იყო. კარგი, არა უშავს, არა უშავს. ყურეთ. მოგვცე მე ბიჭო. ნუ გონიათ რომ ყველაფერი დამთავრდა, ჯერ არაფერი არ დამთავრებულა. ვერ მოვიგებთ? ნუ 5 წუთი დარჩენილია და. მოსიძე, მოიშორა ეგრე. ყველაფერი ხდება. ლუკა! ამან წამოიღო ათრიან. მე რამდენი დაარყო უკვე ამ კარებში ძმაო, აი მე ფეხი. გაბრიელ დაამშვიდე, დააწყნარე ბურთი. არ გინდათ სიჩქარე. სად გეჩქარებათ? აუ, არ და რა კაი მიდიოდა. დავაი ბარა! მიდის ერთი საგოლე მომენტით შექმენით და 6-0 და ეგ არის. არა შვილო, არა, მაგ ხელაზე ბურთის წინ გაგდება. 2-1 შენ. ერთი გოლი. რა გინდა? თუ კოპალიანი. ომლამ და კოპალიანმა, ე. რამდენიმე ვერ გავიგე რა მოხდა? აა, ჯარიმაა? ესე იგი, ჩემს 4 წუთზე ნაკლები დრო დარჩა თამაშის დასრულებამდე, მეგობრებო და მერე საინტერესო ფაქტს მოგახსენებთ, მეგობრებო. ისეთს, რომ ძალიან საინტერესო იყო. ნახე ახალი ის მაქვს, ესა, რა ქვია? ო, რა ქვია რა? რა ვიცი. აუ, რა მოვიწყდა? გოლია ცუღიშვილი! მე თავი გავუჭირე. ჩვენიანმა დაახვედრე თავი? ყოჩაღ. რა ქვია ბიჭო? ნიც. გოლ! აჰა, ესეც ასე მეგობრებო, 5-0 დამთავრდა ჩვენი დღევანდელი. აქვე შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ერთი წლით ჩვენზე უფროსებს ვეთამაშეთ, ეხლა მესამე ტაიმი იქნება და აქვე იმასაც შეგახსენებთ, რომ წეღან ასეთი საუბრები ჯიგარი ხარ, მოვარტყ. გელი ხარ. დადუ, კაი ხარ. მშრალი კარი, მშვენიერი სეივები. ანუ წეღან საუბარი იყო ტრიბუნებზე როგორ იცით, სიყვი? ესო იუთუბერი რო არისო, ჩემზე უთქვიათ, იმის გუნდიაო, სუსტები არიანო, ადვილად მოუგებენო და იცი რა არის? აქედან 5-0. არაფერი არ არის, უბრალოდ მე იმას ვიტყვი, რომ მიხედოთ ადამიანები. ნუ თავის თავს რომ უნდა მიხედონ ეს ერთი, კაცო, მაგრამ აი წეღან რო მეორე ტაიმში ზუსტად ეგ გითხარით. ესეთი შეძახილები უნდა აქციო შენთვის სტიმულის მომცემად. მოტივაციად უნდა გადააქციო. ნებისმიერი უარყოფითის დადებითად გარდასახვა შეიძლება. ნუ ეს ეხა უბრალოდ ითქვა, შეიძლება შორიდან სუსტები ვეგონეთ, მაგრამ შედეგი საუბრობს ყველაფერზე. 5-0 მოვიგეთ. ერთი წელი ჩვენზე უფროს ბიჭებთან ყველაზე კარგი ეს არის. 5-0. წარმატებები ბიჭებს. ეს არ იყო კიდე ტურნირის თამაში არ იყო, ამხანაგური თამაში იყო და ეს გუნდი იყო ბომბარდირი. ასე რომ მადლობა სტადიონს მასპინძლობისთვის. კაი შედეგი დავდეთ. ხო. ოღონდ ეს მეკარე ჩადგება რა ხუთზე ჩადგება. შეტევაში რო ვიყო. აა ბა. ის უბრალოდ იქ ეხლა აღარ ნენება ის.